ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ოთასა და დამალაში ქართული ოცნების პროგრამა კარდაკარის მონაწილეებს სამუშაოს შესრულების საშუალებას არ აძლევენ. კოალიციის წარმომადგენელთა განცხადებით, მათთან ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდა აქტივისტები დაჰყვებიან ოთაში მუშაობისას. კარდაკარის მონაწილეებს ამ ჯგუფმა სოფელიც დაატოვებინა. ქართული ოცნების ასპინძის შტაბის ხელმძღვანელის ტარიელ ივანიშვილის თქმით, სოფლის რწმუნებული და მისი შვილი პირადად უშლიდნენ ხელს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებაში. გამუშავდა მეორე ასე ვთქვათ ჯგუფი ნაციონალების მიერ დაკომპლექტებული ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებსაც ავალებენ, რომ რაღაცნაირი ფორმით, ყველანაირი ფორმით, რაც არ უნდა იყოს, არ შეუშვან კარდაკარში და არ შეუშვან საერთოდ სოფელში ჩვენი მონაწილეები. სოფელ ოთაშიც თითქმის ანალოგიური ხერხითა და მეთოდით ცდილობენ პროცესების შეჩერებას, მაგრამ აქ უფრო ღრმად ჩართულია რაიონის გამგებელი.